ჰოლდინგის წარმომადგენლებთან შეხვედრა გვაქვს. კი, მაგრამ არ შეგეძლო წინასწარ გეთქვა? არ ვიცოდი. ნინას ვუთხარი რომ გაეფრთხილებინა. არ გაუფრთხილები ვარ. მერტო ჩემო, რა ვქნათ? დაუჯერებელია. ოფისში ნინას გამოჩენამდე არეულობა იყო, ახლა კი სრული ქაოსია. მოდი, ყავის დალევას მოვასწრებთ. უკოფეინო ყავა გაქვს? ისე ვნერვიულობ. კოფეინი ნამდვილად აღარ მჭირდება. მოდი. მოიცადე, მითხარი რა მოხდა? მომიყევი? საშინელება მოხდა, ჰორაციო, საშინელება. მეგონა სიტუაციას ვაკონტროლებდი და საკუთარ თავს ვეუბნებოდი, მანუელა, ყველაფერი რიგზეა მეთქი, მაგრამ ცოტა ხნის წინ კინაღამ სიგიჟე ჩავიდინე. კინაღამ ისეთი რაღაც გავაკეთე, რასაც მთელი სიცოცხლე ვინანებდი. არ მინდა ეს ისევ განმეორდეს, გესმის? მოიცა, მოიცა, დამშვიდდი, ყველაფერი დაწვრილებით მომიყევი. ასეთი რა მოხდა, რამაც კონტროლი დაგაკარგვინა და კინაღამ გამოუსწორებელი შეცდომა ჩაიდინა. მითხარი. Error más grande de tu vida. კინაღამ კინაღამ ერთმანეთს ვაკოცეთ. ¿Quién es? რა? შენ და ვინ? Tú. შენ და? ხო. ანხელმა. მანუელა, დაეგდე და ყველაფერი დაწვრილებით მომიყევი. Pero primero voy a მანამ სანამ ერთ დიჭიქა უკოფეინო ყავას მოგიმზადებ. დამშვიდდი, ახლავე მოვალ.